თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტში იმართება ყოველწლიური საერთაშორისო პროექტი Teddy Bear Hospital. პროექტი მიზნად ისახავს ბავშვებისთვის ექიმის ზოგადად თეთრი ხალათისა წამლის მიმართ ჯიშის გაქრობას. პროექტში მონაწილეობას იღებენ ბავშვთა სახლის აღსაზრდელები. პროექტის ფარგლებში იგეგმება უფასო სამედიცინო გამოკვლევები, რომელსაც უნივერსიტეტის რეზიდენტები და პედიატრები ჩაატარებენ. სტუდენტური თვითმმართველობის, საქართველოს ფარმაცევტ სტუდენტთა ასოციაციის, ევროპის მედიკოს სტუდენტთა ასოციაციის, თბილისის წარმომადგენლობის და ივანე თახტიშვილის სტუდენტთა სამეცნიერო საზოგადოების ორგანიზებით გაიმართება საერთაშორისო ყოველწლიური პროექტი Teddy Bear Hospital, რომლის ძირითადი მიზანია ბავშვებში თეთრი ხალათის და ზოგადად ექიმის ჯიშის მოხსნა. პროექტის ფარგლებში წელს ჩართულები არიან ერთ-ერთი ბავშვთა სახლის აღსაზრდელები. უკვე 2 წლის განმავლობაში ეს უკვე ტრადიციად იქცა სამედიცინო უნივერსიტეტში. დღეს ჩვენთან ხდებიან ბავშვთა სახლიდან მოყვანილი ბავშვები, რომელთაც საუბრობთ როგორც სამედიცინო გამოკვლევა, ასევე მათი გამხიარება, საჩუქრების გადაცემა, მცირე ფილმის ჩვენება ის იქნება ერთ-ერთი მათი დასამახსოვრებელი დღე მაცხოვრებაში, მათ პატარა მათი აღზრდისათვის წინ გადადგმული ნაბიჯი. ამ ხონძებაში ჩართულია როგორც სამედიცინო უნივერსიტეტის თვითმმართველობა, ასევე სამედიცინო საზოგადოება და სხვადასხვა მეგობრები, რომლებიც აფინანსებენ ამ ყოველივეს.